ბათუმის ტერმინალი ფუნქციონირებას განაგრძობს მიუხედავად იმისა, რომ მფლობელი კომპანიის ლიკვიდაცია იგეგმება. სადაზღვევო კომპანიები ყურძნის ზარალს უახლოეს მომავალში აანაზღაურებენ. პროფესია სომელიე რატომ გახდა აქტუალური სომელიების მომზადება? ნახეთ დეტალები რამდენიმე წამში. მოგესალმებით, საქმიანი თემები და დროული ინფორმაცია საქართველოსდან და უცხოეთიდან ეთერში ეკონომეტრი მე დავით ლავაძე ვარ. ბათუმის ნავთობტერმინალში ცვლილებები აზერბაიჯანული მედიის ინფორმაციით ტერმინალის მფლობელი კომპანია ბათუმი ტერმინალ ლიმიტედი, რომელსაც თავის მხრივ ყაზახური კომპანია ფლობს, ლიკვიდირებულია. შვილობილი კომპანიის ლიკვიდაციაზე გადაწყვეტილება ყაზტრანს ოილის დირექტორთა საბჭომ მიიღო. როგორც აჭარის მთავრობაში აცხადებენ, ცვლილებები დასაქმებულებს არ შეეხება და ნავთობტერმინალს დახურვა არ ემუქრება. არჩილ ხაბაძის ინფორმაციით კომპანიის ლიკვიდაციის მიზეზი მისი ოფისის ცვლილება და კვიპროსში დარეგისტრირებულ კომპანიას მენეჯმენტი ბათუმში გადმოაქვს. გადავამოწმეთ ეს ინფორმაცია, ქონდა კონტაქტი კომპანიის წარმომადგენლებთან, მენეჯმენტთან. არაფერი სასწაული არ ხდება, იურიდიული რაღაც პროცედურებია მხოლოდ და მხოლოდ. ეს არ უშლის არავითარ ასე ვთქვათ ფუნქციონირებას ხელს ტერმინალის. გაზპრომთან მიმდინარე მოლაპარაკებებთან დაკავშირებით დღეს ენერგეტიკის მინისტრმა დამატებითი განმარტებები გააკეთა, როგორც კალაძემ განაცხადა, აღნიშნულ კომპანიასთან წლებიან არსებობს კომუნიკაცია და ხელშეკრულება. მისივე თქმით, გაზპრომთან არსებული ხელშეკრულების ფარგლებში ყოველწლიური შეხვედრები იმართება წლების განმავლობაში. ამასთან 2016 წელსაც დამატებითი მოცულობების მიღება ხდებოდა რუსეთიდან, ანუ 2006 წელსაც საქართველო 99%-ით იყო დამოკიდებული რუსულ გაზზე. როგორც ექსპერტები ამბობენ, დამატებითი მოცულობების საჭიროება ქვეყანას ნამდვილად გააჩნია და აზერბაიჯანიდან მიღებული ბუნებრივი აირის მოცულობა საკმარისი არ არის. გაზპრომთან არსებული ხელშეკრულების ფარგლებში ყოველწლიური შეხვედრები იმართებოდა წლების განმავლობაში, სააკაშვილის რეჟიმის დროსაც და მანამდეც. საინტერესო არის ერთი ფაქტი. 2006 წელი ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, როდესაც მოხდა აფეთქება მაღალ ელექტროგადამცემ ხაზზე კავკასიონზე, საიდანაც ელექტროენერგიას რუსეთიდან ვიღებდით და ორ ცენტრალურ მაგისტრალურ გასადენზე. მაშინ წინა ხელისუფლება გვეუბნებოდა, რომ ჩვენ მოვახერხეთ და ბუნებრივი აირი შემოგვაქვს უკვე აზერბაიჯანიდან, ირანიდან და სრულად მოხდა რუსეთის ჩანაცვლება. ეს იყო ძალიან დიდი სიცრუე და ძალიან დიდი ტყუილი და ციფრების მეტყველებს ამაზე. ასეთი ტიპის მოლაპარაკებები ტრანზიტზე აუცილებლად უნდა ჩატარდეს. ამასთან ერთად ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ალტერნატიული გაზის წყარო, ვთქვათ ირანი ან სხვა, ვინაიდან აზერბაიჯანი მისულია თავის ლიმიტამდე. აზერბაიჯანი აწარმოებს 16 მილიარდ კუბურ მეტრ გაზს, იმის მაგივრად 30 აწარმოოს მილიარდი. შაჰდენიზის ველმა არ გაამართლა. აქედან 6 მილიარდი დევს სამხრეთ-კავკასიის მილსადენში 30-ის მაგივრად და 8.5-ს მოიხმარს თვითონ აზერბაიჯანი. დანაკარგები მხოლოდ მილიარდი შეუძლია მიაწოდოს საქართველოს, რაც ცოტაა. საქართველოსა და ჩინეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებაზე მუშაობა 11 ნოემბრიდან დაიწყება. როგორც ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა BBC-ს რადიოსთვის მიცემულ ინტერვიუში აღნიშნა, ხელშეკრულება ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, რომელსაც თავისი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე შესაძლებლობა აქვს ლოჯისტიკურ და სავაჭრო ჰაბად ჩამოყალიბდეს. მინისტრის თქმით, ეს ხელშეუწყობს როგორც ინვესტიციებისა და ექსკლუზიური ტვირთების მოზიდვას, ისე სამუშაო ადგილების შექმნას და სხვა ბენეფიტების მიღებას. სამი არასამთავრობო ორგანიზაცია საკონსტიტუციო სასამართლოს ეროვნულ ბანკთან დაკავშირებულ სარჩელზე დამატებით არგუმენტებს წარუდგენს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საზოგადოება და ბანკები და ეკონომიკური პოლიტიკის კვლევების ცენტრი ფიქრობენ, რომ ეროვნული ბანკიდან ზედამხედველობის ფუნქციის გამოყოფა ანტიკონსტიტუციურია და სააგენტოს შექმნა წარმოადგენს ალტერნატიული ცენტრალური ბანკის შექმნის მცდელობას. აღნიშნულ საკითხზე სასამართლოს 12 ოქტომბერს პარლამენტის 39 დეპუტატმა მიმართა და მიღებული კანონის გაუქმება. ვფიქრობთ, რომ გარდა იმისა, რომ ეს ცვლილებები ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას, ასევე ეს ცვლილებები ძალიან ცუდ გავლენას მოახდენენ ზოგადად საბანკო სექტორზე და ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მსგავსი ინიციატივების წარმოდგენის დროს პოლიტიკოსებმა გაითვალისწინონ პირველ რიგში კონსტიტუციის მოთხოვნები. Მთლიანად საბანკო სექტორი იყო გაუგებრობაში და დღემდე შეიძლება ითქვას გაუგებრობაშია, რადგან როგორც ეკამა
მან აღნიშნა გაურკვეველია ვინ არის მათი ზედამხედველი ბანკებმა არიციან თუ ვის უნდა მიმართონ ზედამხედველობისთვის აუცილებელია რომ რაც შეიძლება სწრაფად მიიღოს საკონსტიტუციო სასამართლომ გადაწყვეტილება და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ძალიან ამ 9 თვიანი ვადას რაც არის არ გამოიყენებენ და უფრო მალე მიიღებენ გადაწყვეტილებას როგორ მუშაობს საქართველოში სადაზღვევო სექტორი, სადაზღვევო კომპანიების ასოციაციამ წლის ანგარიში წარადგინა. ყურადღება გამახვილდა სტიქიისგან მიყენებულ მასშტაბურ ზარალზე. 13 ივნისის სტიქიის შედეგად 213 სადაზღვევო შემთხვევა დაფიქსირდა და ზარალის ჯამურ რაოდენობამ თითქმის 5 მილიონს მიაღწია, რაც დაახლოებით 3 კვირის განმავლობაში ანაზღაურდა. რაც შეეხება აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამას, მიმდინარე წელს 12900 შემთხვევა იყო, ზარალმა 23 მილიონს გადააჭარბა, საიდანაც ანაზღაურდა 14 მილიონი. დანარჩენი შემთხვევებში ძირითადად მევენახეებისთვის მიყენებულ ზიანს უკავშირდება, სადაზღვევოები ყურძნის ზუსტი ფასის დადგენას ელოდებიან და ჟარალის უახლოეს პერიოდში ანაზღაურდება. დაზღვეული ადამიანები, დაზღვეული ოჯახები, დაზღვეული ბიზნესები ცოტა საქართველოში 13 ივლისის თვალსაზრისით ძალიან კარგად ჩანს. დღეს იყო ლაპარაკი რომ საერთო ზარალმა 200 მილიონი შეადგინა, ეხლა უკვე რაღაც ისმის ციფრები 400-მდე და დაზღვეული ზარალი იყო დაახლოებით 5 მილიონი. ეს რასაკვირველი ძალიან ცოტა, ეს ძალიან ბევრი ნაკლებად განვითარებული ქვეყნის პროპორციაა. მზის ენერგიის სადგურების განვითარებაზე დღეს საჯარო დისკუსია გაიმართა. პროექტი, რომელიც PMC კვლევის ცენტრმა ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით განახორციელა, მზის მცირე ელექტროსადგურების განვითარებაში საქართველოს პოტენციალის გაანალიზებას გულისხმობს. კვლევა სტუმრებს მზის ენერგიის უპირატესობები მკვლევარმა გააცნო და ასევე მის მეურნეობასა და ბიზნესის სექტორში გამოყენების გზებზე ისაუბრა. რომელიც გულისხმობს ერთის მხრივ სუბსიდირებას ამ დარგით. რეკომენდაციებს რაც შეეხება რეკომენდაციები ძირითადად ეხებოდა იყო დაფუძნებული საერთაშორისო გამოცდილებაზე და ძირითადად ეხებოდა საგადასახადო სტიმულებს, ანუ გადასახადისგან განთავისუფლებას და აგრეთვე IAP კრედიტების პროგრამის შეთავაზებას სახელმწიფოსთვის, რომ საერთაშორისო დონორებთან და თავად სახელმწიფომაც ერთად განახორციელონ ასეთი პროექტი. 2017 წელს საქართველოს, ევროპისა და აზიის სამთო კურორტების კონფერენციას უმასპინძლებს. გადაწყვეტილება მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციამ სამხრეთ კორეაში მიმდინარე შეხვედრაზე გაახმაურა. წლევანდელ რიგით მეორე კონფერენცია სწორედ სამხრეთ კორეამ ასპინძლობს, სხვადასხვა ქვეყნის 500-მდე დელეგატს შორის საქართველოს ტურიზმის ადმინისტრაციისა და მთის კურორტების განვითარების კომპანიის ხელმძღვანელებიც არიან. ვიზიტის ფარგლებში გიორგი ჩოგოვაძე მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ხელმძღვანელს შეხვდა. მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციამ და მისმა ხელმძღვანელმა ტალიბ რიფაიმ უკვე დაგვიდასტურა, რომ შემდეგი კონფერენცია, რომელიც მიეძღვნება მთის კურორტების განვითარებას 2017 წელს საქართველოში ჩატარდება, რაც კიდევ ერთი ახალი გამოწვევაა ჩვენი ქვეყნისთვის და რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს საქართველოში ტურიზმის განვითარებას. მინდა გაცნობოთ სასიხარულო ინფორმაცია. ევროპისა და აზიის სამთო კურორტების მომდევნო კონფერენცია საქართველოში ჩატარდება. საქართველო არის ქვეყანა, რომელიც მხოლოდ საუკეთესოს იმსახურებს. ეს არის ულამაზესი ლანდშაფტით გამორჩეული ქვეყანა. მოუთმენლად ველოდები ამ კონფერენციის ჩატარებას თქვენს ქვეყანაში. საქართველოში სასმელების პროფესიონალი დეგუსტატორების მომზადება იწყება. ეგრეთ წოდებული სომელიები სასმელის დაგემოვნების წესებთან ერთად ტრადიციულ და უცხოურ კერძებთან მათი შეხამების ხელოვნებასაც დაეუფლებიან. რა განსხვავებაა სომელიესა და ჭაშნაგირს შორის, თემის შესახებ ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, მანამდე კი ანი მეზრუშვილის სიუჟეტი. ეს არის ღვინის არომატები, რომელთაც ვასწავლით თბილისის ღვინის სკოლაში. ამ არომატებით ხდება ღვინის ამა თუ იმ სურნელის ამოცნობა და ეს არის ცხვრის ვარჯიში. ეს 5-თვიანი სასწავლო კურსის ერთ-ერთი ეტაპია. მისი საშუალებით მომავალი სომელიები ღვინისა და სხვა ალკოჰოლური სასმელების შეფასებას სწავლობენ. იქამდე სანამ საერთაშორისო დონის სერტიფიცირებული პროფესიონალები გახდებიან, თბილისის ღვინის სკოლაში 26 საგნის სწავლა მოუწევთ, რომელიც მეღვინეობისა და მევენახეობის ყველა სფეროს მოიცავს. გამოხმაურება დიდი არის. ძირითადად არიან სტუდენტები, ასევე დასაქმებულები, რომლებიც არიან უბრალოდ ღვინის მოყვარულები. ასევე არის მეორე ჩვენი მნიშვნელოვანი სეგმენტი, რომლებიც არიან უკვე პროფესიონალები, მუშაობენ სასტუმროებსა და რესტორნებში და არიან სომელიეები და ღვინის კომპანიების თანამშრომლები.
სკოლა მუდმივ მოქმედია და წელიწადში 4 ჯგუფს გამოუშვებს. ასაკობრივი ჯგუფი შეზღუდული არ არის და მსმენელები ღვინის ისტორიას, დამზადების ტექნოლოგიას და სწორად მირთმევის კულტურას შეისწავლიან. ლექციებს ქართულ სპეციალისტებთან ერთად უცხოელი ექსპერტებიც წაიკითხავენ. თვითონ სომელიეს პროფესია ითვალისწინებს ღვინის, ანუ საბოლოო პროდუქტის ცოდნას და არ არის ორიენტირებული პროდუქციაზე, ანუ პროდუქტის შექმნაზე. ანუ ჩვენ ყველა მაქსიმალურად მივაწვდით იმ ინფორმაციას უკვე საბოლოო პროდუქტზე, რომ შეძლონ სტუდენტებმა სრული ანალიზი ღვინის, ორგანოლეპტიკური და სენსორული. სკოლის ადმინისტრაციის თქმით, კურსით უკვე ბევრი ადამიანი დაინტერესდა. ღვინისა და მისი მირთმევის ხელოვნებაზე პირველი გაკვეთილი 30 ოქტომბერს ჩატარდება. სკოლის კურსდამთავრებულებზე მოთხოვნა საზოგადოებრივი კვების ობიექტებსა და მეღვინეობის სექტორშია. ასევე მაღალი დონის სომელიები სასმელის საერთაშორისო კონკურსებშიც მიიღებენ მონაწილეობას. წელს პირველად საქართველოში სომელიეს საერთაშორისო ხარისხის მიღების შესაძლებლობა შეიქმნა. ამდენ მნიშვნელოვანია სომელიეს პროფესიის პოპულარიზება ღვინის ქვეყანაში და რა კულტურულ და ეკონომიკურ ეფექტს უნდა ველოდოთ ამ დარგის განვითარებით. თემაზე ეკონომისტრი სტუმარია სომელითა ასოციაციის პრეზიდენტი შალვა ხეცურიანი. ბატონ შალვა, მოგესალმებით. ანუ შალვა, სიტყვა სომელიე რბილად რომ თქვათ, ნაკლებად გასაგებია ქართული საზოგადოების ნაწილისთვის. რას წარმოადგენს სომელიეს კონცეფცია, ანუ რა პროფესია, რა ევალება და რატომ არის მნიშვნელოვანი მისი პოპულარიზება? ნაკლებად ასე ვთქვათ პოპულარული შეიძლება იყოს ეს სიტყვა, მაგრამ თქვენ უნდა გენახათ 2003 წელს როგორი ნაკლებად პოპულარული იყო, როცა დაარსდა ჩვენი ასოციაცია, მაგრამ უკვე დღეს გაცილებით მეტმა ადამიანმა იცის ამ პროფესიის შესახებ. აღარ ხდება ასეთი, ასე ვთქვათ, აღრევა მეღვინესთან, უკვე განსხვავება მეღვინესა და სომელიეს შორის, აი კარგად თქვა სიუჟეტში რეზომ, რომ მეღვინე არის ადამიანი, ვინც ქმნის ღვინოს. სომელი არის ადამიანი, ვინც დაკავებული არის უფრო მეტად ღვინის წარდგენით, ღვინის ასე ვთქვათ, რჩევით, რეკომენდაციით, ეს არის ეგრეთ წოდებული ასეთი ბრენდ ამბასადორი, შეიძლება ღვინის ელჩი იყოს, მედიატორი მწარმოებელსა და მომხმარებელს შორის. რაც შეეხება თვითონ ესე თქვენ ბრძანეთ საერთაშორისო სწავლებასთან დაკავშირებით, ზოგადად ეს თემა არ არის დღეს დაბადებული საქართველოში, უკვე დიდი ხანია, ჩვენი ასოციაცია სხვა ორგანიზაციებიც, აი მაგალითად ახლა ვიხსენებ ერთ-ერთი პირველი კურსი ჩვენ გავაკეთეთ იმ ჯგუფთან ერთად, ელიანი ველთან ერთად, სულ თქვენ გეუბნებით ახლა 10-12 წლის ამბავს. ანუ მუდმივად ეს თემა იყო, უბრალოდ ჩვენ რო გვესმენთ, რომ თვითონ სექტორი, ხორეკას სექტორი, ხო, რესტორნები, სასტუმროების არ იყო 10-15 წლის წინ ისეთი მათში არ იყო ისეთი მოთხოვნა ადამიანების, ვინც შეიძლება რეკომენდაციები გააკეთოს ღვინოსთან. და ეხლა უკვე შეცვლილია სიტუაცია. გასაგებია, ბატონ შალვა, უცნაურია, მაგრამ ღვინისა და ტურიზმის სპეციალისტებიც აღიარებენ, რომ ქართულ საზოგადოებაში საკმაოდ დაბალია ცნობადობა ადგილობრივი ღვინისა და სამზარეულოს შესახებაც კი, მრავალფეროვანი ენდემური ყურძნის ჯიშების და ზოგადად ღვინის ხარისხზეც. ასევე ზოგიერთი უცხოელი სპეციალისტი გვიწუნებს იმას, რომ ჩვენი სამზარეულო არ არის მრავალფეროვანი და გამდიდრება სჭირდება. ამ თვალსაზრისით რა როლი შეუძლია შეასრულოს სომელიეს? ჩვენი სამზარეულო არ არის მრავალფეროვანი, ამაში ვერ დაგეთანხმებით, უბრალოდ ჩვენ სამზარეულოს შეიძლება შემდეგი ეტაპი ელოდება განვითარების, როცა ჩემი აზრით არ არის შორს ის დღე, როცა დაიბადება მაღალი სამზარეულო საქართველოში. ბევრმა ქვეყანამ გაიარა ესეთი ეტაპები, არის ეგრეთ წოდებული გილეხური სამზარეულო, არის ქალაქური სამზარეულო, არის უკვე რესტორნები, კაფეები და არის მაღალი სამზარეულო. ჩვენთან ეს სეგმენტი არ არის, მაგრამ დარწმუნებული ვარ გაჩნდება. სომელი არის ადამიანი, ვინც ძალიან კარგად იცის ღვინო დასაბამიდან, ანუ მიწიდან დაწყებული. ეს არის პროცესი მიწიდან ჭიქამდე, ნიადაგიდან ჭიქამდე. მე თვითონ ღვინოს ვაწარმოებ, ჩემი ოჯახი 1860 წლიდან აწარმოებს ღვინოს, ჩვენ 98 წელს აღვადგინეთ ეს ტრადიცია და აი აქედან მივედი, ღვინოს წარმოებიდან მივედი სომელიემდე, როცა 2003 წელს ეს დავაფუძნეთ. განსხვავება რაში არის? ჩვენ არა ვართ ერთადერთი ადგილი თბილისის ღვინის სკოლა, სადაც შეისწავლება ზოგადად ღვინის სერტიფიცირებული კურსი. მოგეხსენებათ არსებობს სერტიფიცირებული პროგრამები, პროფესიული პროგრამები, არის უკვე უმაღლესი განათლება ბაკალავრიატი და ამ შემდეგ.
ოფიციალური კურსები კიდე სხვაც არსებობს პროფესიული კურსიც, სადაც ისწავლება ღვინომცოდნეობა, ღვინო მათ შორის. გასაგებია ბატონ შალვა, ძალიან ცოტა დრო რჩება და აუცილებლად მინდა გკითხოთ და ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ცნობადობა დაბალია ჩვენს ქვეყანაში, სად უნდა დასაქმდნენ ეს ადამიანები, რომლებიც სომელიეს პროფესიას შეიძენენ და შეუძლიათ თუ არა მათ უცხოეთში დასაქმება? ძირითადად ეს არის 4 მიმართულება, ვისაც აინტერესებს ეს პროფესია. პირველ რიგში ესენი არიან ადამიანები, ვინც მოღვაწეობენ ხორეკას სექტორში, ეს არის სასტუმროები, რესტორნები, კაფეები, ეს არის ღვინის მაღაზიები, ძალიან მნიშვნელოვანია, მან კავისტი სომელია და ახლობით ერთი იგივე არის ამ შემთხვევაში. ეს არის ღვინის კომპანიები, სადაც სომელია ძალიან მნიშვნელოვანი არის და წარადგინოს პროდუქტი და ასევე დიდი ნაწილი არის ღვინის მოყვარულები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთან კონკრეტულად საქართველოში, ეს ბევრ ქვეყნებში ესე არ არის, რომ აინტერესებს ხალხს, ვისაც ღვინის ბიზნესის წამოწყება უნდა. ეს ახლა რაში გამოადგება? ჩვენთან არის სწავლება მხოლოდ ღვინის დეგუსტაცია. ეს არის კურსი, რომელიც ასწავლის დაწყებული ვენახიდან, ნიადაგიდან. ანუ დაწყებული დაუშვათ ისეთი ტერუარი რა არის, ნიადაგი რა არის, რა გავლენა აქვს ამა თუ ნიადაგს კონკრეტულად რა სტილის ღვინოზე. როგორ იქმნება ზოგადად ღვინო. იგივე დაუშვათ დეგუსტაციები, კონკრეტულად როგორ ტარდება, როგორ გამოვიცნოთ დაუშვათ ღვინის არომატები თუ დაავადებები. არის სიგარა, ვისკი, ჩაი, არის ქართული ღვინოები, მთელი მისი აპელასიონებით, ადგილწარმოშობებით, არის მსოფლიოს ღვინოები, რაც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, იმიტომ რომ ჩვენთან დეფიციტია მსოფლიო ღვინოების ინფორმაციისა. და კიდე საინტერესო რა არის, რომ სულ არ არის აუცილებელი დაუშვათ მაინდა-მაინც თვითონ ჩვენ გაიცათ ვატარებთ სკოლა დამთავრებულებს ჩააბარებენ გამოცდას, რომელიც იქნება ჩვენი ასოციაციისა და საერთაშორისო სომელიათა ასოციაციის, ჩვენ გავხდით ჩარშან საერთაშორისო სომელიათა ასოციაციის წევრი. ამიტომ არის რომ ჩვენ გვინდა ჩავატაროთ ისეთი გამოცდა, ვინც მას ჩააბარებს. ანუ მომავალი წლიდან უკვე შეუძლიათ მიიღონ ეს საერთაშორისო სერტიფიკატი. ეს გამოცდა იქნება გაისად გაზაფხულზე, ამას ვინც მიიღებს ამ წოდებას რთული გამოცდა იქნება, ის იქნება ჩვენს მიერ აღიარებული სომელია და საერთაშორისო სომელიათა ასოციაციის მიერ და შესაძლებლობა ექნება მიიღოს კონკურსში საქართველოს საუკეთესო სომელია, რომელიც ჩატარდება გაზაფხულზე და უკვე ამ კონკურსში გამარჯვებული გაემგზავრება არგენტინაში მსოფლიო ჩემპიონატზე. და ბოლოს გეტყვით კიდევ ხა სამთო კურორტების კონფერენციაზე ძალიან კარგი ინფორმაცია რომ მოვისმინეთ. 2018 წელს ჩატარდება საქართველოში საერთაშორისო სომელიათა ასოციაციის გენერალური ასამბლეა, რაც თავისთავად ძალიან კარგი და დადებითი მოვლენა იქნება ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვის, იმიტომ რომ ჩამოვა 55 ქვეყნის სომელიათა ასოციაციის პრეზიდენტები, ჟურნალისტები და ესეთი დიდი მოვლენა. ძალიან დიდი მადლობა, მე მინდა წარმატებები გისურვოთ. შალვა ხეცურიანი, სომელიათა ასოციაციის პრეზიდენტი იყო, ეკონომისტრი სტუმარი, ახლა კი ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი, რომელიც ეროვნულმა ბანკმა რამდენიმე წუთის წინ დაადგინა. ლარი მცირედით გაუფასურდა ბანკთა შორის სავალუტო ბირჟაზე გამართული ვაჭრობის შედეგად 1 დოლარი 2 ლარი და 38 თეთრი ღირს, ხოლო 1 ევრო 2 ლარი და 71 თეთრი. აღნიშნული კურსი ძალაში ხვალიდან შევა, დღეს კი 1 დოლარის ღირებულება ოფიციალური კურსით 2 ლარი და 37 თეთრია. ეკონომისტრი დღეს ამ ინფორმაციით გამშვიდობთ, ერთმანეთს უკვე ხვალ 16 საათიანი მომბის დასრულებისთანავე შევხვდებით, ნახვამდის.